პირდაპირ გეუბნებით რა. არ არის სწორი დანაშაულია, როდესაც სერვისების ცენტრი უნდა უწოდოს მოსახურეობას დაბლაკში რაღაც სამუშაო, აძლევს სამუშაოებს და მე მგონი ამაში ჩვენ საერთოდ ასე გაგვაჩნია და რაც თავარია რა. ჩვენ წინა საკრებულოს თომაზე მივიღეთ განკარგულება იყო დადგენილი ორი შემახსოვს, რომ დავაერთიანეთ ორი აიტი. იქ გარკვევით ეწერა, რომ ეს ხდებოდა ოპტიმიზაციის მიზნით და საბიუჯეტო თანხების დამატება არ მოხდებოდა. თქვენ ახლა სერვისების თემას დაფე ბოდიშვილი, სოციალური კლავის ცენტს უმატებთ 60000 ლარს. დაოჯახაშენებულო, ხო, წინა საკრებულოზე ხელი აუწიეთ, რომ საბიუჯეტო ცვლილებები არ იმოქმედებოდა და თანხა არ გაიზრდებოდა და ოპტიმიზაცია მოხდებოდა და მეორე სტომაზევე 60000 ლარს უმატებთ. თქვენ სამი მიღებულად დაგენილებას მაინც ეცით პატივი. ამიტომ აი ამის გამო რაც ახდება ჩვენ ბიუჯეტს ხას არ დაუჭირთ. თქვენთან ერთად შეთანხმებით და მოლაპარაკების შედეგად ოპტიმიზაცია არ გამოდის, მხოლოდ ამ ხოლმე შეერთება გამოდის. მოდის ჩვენთან ერთად არ. არ, მე ხელმძღვანელობაში ვარ. ორ ორგანოს შორის. კონსულტაცია გაუღია ჩვენთან არავის. წარმომადგენლობით და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის კონსულტაციების შედეგად გაირკვა, რომ აუცილებლობას წარმოადგენს მათი გაერთიანება, იქიდან გამომდინარე, რომ კონტროლის პალატამ ჩვენ ჩაგვიწერა, რომ SIB არის გამეორება სხვადასხვა სამსახურების, ამიტომ მისი ასე ვთქვათ შეერთება აუცილებლობით იყო განპირობებული. შეერთდა ახლა და ეს არ გამოჩნდება როგორც ხალხი არსებული სოციალური კლასის, რომელიც ასე ვთქვათ სიცილის ბურის ზოგიერთი. ის რა არის გადადის ოპტიმიზაციის გარეშე კონტინგენტი სოციალური კლასის ცენტრის, მას დაფინანსება ჭირდება. შესაბამისად, უნდა გაიზარდოს მისი დაფინანსება.